საგასრულებო პირველი არხი იწყებს პირდაპირ რეპორტაჟს გორის თენგიზ ბურჯანაძის სახელობის სტადიონიდან, სადაც საქართველოს ეროვნული ჩემპიონატის 25 ტურის ცენტრალურ შეხვედრაში ერთმანეთს ხვდებიან გორის დილა და საფეხბურთო კლუბი დინამო თბილისი. მატჩი ყველა გაგებით ძალიან საინტერესოა, ჯერ ერთი ის ფაქტორი, რომ ორივე ეს კლუბი შემორჩენილია ევროტურნირებს, ორივე მათგანი თამაშობს ევროპა ლიგაზე და ძალიან მალე, კონკრეტულად კი 22 რიცხვში ორივე მათგანს ელის თავიანთი შეხვედრები. გორელები ითამაშებენ ავსტრიის დედაქალაქ ვენაში, სადაც მათი მასპინძელი იქნება ადგილობრივი რაპიდი, ხოლო დინამო კი დინამო არენაზე უმასპინძლებს ლონდონის ტოტენჰემ ჰოტსპურს. პლუს ამას დავამატოთ, რომ პირველ ტურში ორივე გუნდმა გაიმარჯვა ერთნაირი ანგარიშით. გორელებმა გასვლაზე ბოლნისში მოუგეს სიონს 2-1 საკმაოდ მძიმე ბრძოლაში. სიონი საკმაოდ გაძლიერდა, გუნჩი კარგი შემადგენლობა შეკრებილი და გორელები კი იყვნენ ფავორიტები და უშო თამაშის წინ, მაგრამ არ არის მოულოდნელი, რომ სიონმა მედგარი წინააღმდეგობა გაუწია გორის დილას. დილა მოიგო გრიგოლ დოლიძის დუბლის ხალობით, ხოლო რაც შეეხება თბილისელებს, მათ პირველ ტურში დაამარცხეს ზესტაფონი, ასევე საკმაოდ მძიმე თამაში გამოვიდა მეორე ტაიმში. ზესტაფონელები საკმაოდ კარგად გამოიყურებოდნენ, მათ შეძლეს კიდეც ანგარიშის გათანაბრება. იმ შეხვედრაში პირველი გოლი გიორგი მერაბაშვილმა გაიტანა, შემდეგ იყო შეცდომა, რომლითაც ზესტაფონელებმა ისარგებლეს და მხოლოდ მატჩის მიწურულს შეძლო დინამომ გამარჯვების მიღწევა. ასე რომ ორივე გუნდმა პირველ ტურში მოიგო, რაც კიდე ერთი, ასე ვთქვათ, დამატებითი мотивация არის, როგორც ერთი ისე მეორე გუნდისთვის, რომ შეინარჩუნოს აი ეს წარმატებული სტარტი და განაგრძოს ასევე წარმატებულად თამაში მიმდინარე ჩემპიონატში. და ამას ყველაფერს ემატება კიდევ ერთი ინტრიგა, რომელიც გიორგი დევდარიანთან არის დაკავშირებული. იცით ალბათ, რომ ფეხბურთის ახალგაზრდა სპეციალისტი მუშაობს ახლა გორის დილაში და მუშაობს საკმაოდ წარმატებით. თავის დროზე იგი იყო თბილისის დინამოს მთავარი მწვრთნელი, ასე რომ ეს მომენტიც ალბათ დამატებით, როგორც აღნიშნე, ინტრიგას ზენს ამ შეხვედრას. მოკლედ გავეცნოთ ახლა უკვე გუნდების შემადგენლობებს. დავიწყოთ მასპინძლებით: გორელი, ფეხბურთელები, მეკარე ნუკრი რევიშვილი, შემდეგ ორი ნომერი თეიმურაზ ღონღაძე, 49 ალექსანდრე ყვახაძე, 4 ოთარ ხიზანეიშვილი, 3 გულუერთ თომაშვილი, 7 კახაბერ ალადაშვილი, 77 ლაშა გვალია, 47 ირაკლი მაისურაძე, 6 გიორგი გურული, 10 გიორგი ლურიძე და 22 გრიგოლ დოლიძე. გუნდის კაპიტანია ალექსანდრე ყვახაძე. შემადგენლობა ალბათ ისეთია, რომელსაც არიან გორელი გულშემატკივრები მიჩეული ამ სეზონის სტარტიდან. ნუ არის რაღაც გარკვეული დანაკლის, კონკრეტულად ირაკლი მოდებაძის სახით, რომელიც ტრავმირებულია. ტრავმირებულია ასევე რატი ალექსიძე. თუმცა ის ვარაუდი, რომ როგორც ერთი ისე მეორე გუნდის ხელმძღვანელები და ასეთი აზრი მუსირებდა ამ მატჩამდე, დაასვენებდნენ რამდენიმე მოთამაშეს, როგორც ერთი ისე მეორე მხრიდან, რამე თუ კითხარით უკვე, რომ 22-ში მათ ორივე გუნდს უწევს საკმაოდ რთული დაპირისპირება ევროპა ლიგის მასშტაბით, არ გამართლდა, ვინაიდან როგორც ერთი ისე მეორე გუნდს ძირითადი შემადგენლობა ყავს მოედანზე გამოყვანილი. თბილისის დინამო გიორგი ლორია, გუნდის კაპიტანი ნომერი 77, 4 უსტარიცი, 6 ირაკლი ძარია, 8 ლევან ხმალაძე, 10 გიორგი მერებაშვილი, 12 დავით ხურცილავა, 15 გიორგი პაპავა, 19 ელგუჯა გრიგალაშვილი, 28 ჩისკო, 32 დარკო გლიშიჩი და 9 ჯაბადვალი. მატჩის ჯის მთავარი არბიტრი გვანცელაძე, რომელსაც ეხმარებიან ჩიგოგიძე და ფიფია. სათავე გმსაჯი გახლავთ ყრუაშვილი. გუნდები უკვე მინდორზე არიან გამოსულნი. ინტერესი ბუნებრივია, საკმაოდ დიდია. ბოლომდე სტადიონის ტრიბუნები შევსებული არ არის, თუმცა მე ვხედავ, რომ ხალხი გულშემატკივრები ემატება და აბსოლუტურად არ არის გამორიცხული, რომ იყოს ანშლაგი ამ სტადიონზე. ეს არის პირველი მატჩი, რომელიც მიმდინარე 25 ჩემპიონატში ტარდება გორში. პირველი ტური შეხვედრა გორელებმა გასვლაზე ითამაშეს ბოლნისში, შესაბამისად ეხლა იქნება ჩემპიონატის გახსნის ცერემონიალი. გუნდის კაპიტნები ალექსანდრე ყვახაძე და გიორგი ლორია გაემართნენ ჩვენგან ხელ მარჯვნივ, რათა აღმართონ საქართველოს დროშა და ჩვენ მოვისმენთ ეროვნულ ჰიმნსაც. Thank you.
მოიწვე დროშა და ყველაფერი მზად არის იმისთვის, რომ დაიწყოს ეს მატჩი გორში. ოფიციალურად გაიხსნა საქართველოს 25 ეროვნული ჩემპიონატი. გეტყვით იმ ფეხბურთელების შესახებ, რომლებიც თადარიგში ზიან, როგორც ერთ ისე მეორე გუნდში. ესენი არიან: ბეკაშე ყრილაძე, მამუკა კობახიძე, დავით ბოლქვაძე, მიხაილ გორელიშვილი, ერიკ გაბარაევი, გიორგი გაგნიძე და კონსტანტინე გაბაშვილი. ეს არის გორელთა თადარიგი. თორნიკე ზარქუა, დავით ხოჭოლავა, გიორგი სეთურიძე, დავით კვირკველია, დორინ გოგა, გიორგი გველესიანი და პატრიკ ვუო არის იმ ფეხბურთელთა ჩამონათვალი, რომელიც სადარიგში უზის დუშან უჰრინს. პირველ მატჩთან შედარებით დინამოშიც არის ცვლილებები. უპირველეს ყოვლისა აღვნიშნოთ ის, რომ უჰრინმა დაშალა ის შემტევი ტრიო, რომელიც ზესტაფონთან თამაშის პირველი ოცოტებიდანვე იყო მინდორზე, პატრიკ ბუოს, ჯაბა ტვალისა და ჩისკოს შემადგენლობით. კოდი უვარელი ფორვარდი მოხვდა სათადარიგოთა სკამზე. პლიუს არის მოედანზე გიორგი პაპავა, რომელსაც სასტარტოში არ უთამაშია პირველ ტურში, ხოლო რაც შეეხება დავით ხურცილავას, იგი უკვე ზედიზედ მეორე მატჩია. ხდება გუნდის ძირითად შემადგენლობაში, ხდება დაცვის მარჯვენა ფრთაზე, ასე რომ არ არის გამორიცხული და უშუალოდ ეს ვარიანტი უკვე დაცვაში იქნეს გამოყენებული იმავე ტოტენჰემ ჰოტსპურთან დაპირისპირებაში, ნუ პირველში მაინც. ითხარით, რომ ყველაფერი მზად არის იმისთვის, რომ ეს შეხვედრა დაიწყოს და სულ რამდენიმე წამში მიცემს კიდეც ნიშანს გვანცელაძე და აღნიშნული მატჩი დაიწყება. ძალიან საინტერესო ამის შესახებ, ამ თამაშისადმი გაზრდილი ინტერესის შესახებ ჩვენ საუბრობდით იმ მატჩის დროსაც, მე და ჩემი კოლეგა დათომინაშვილი საუბრობდით იმ მატჩის დროსაც, რომელიც პირველი ტურიდან მქონდა პირდაპირ ეთერში. დინამო ზესტაფონის შეხვედრა მაქვს მხედველობაში და ძალიან კარგია, რომ კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, ნელ-ნელა ეს სტადიონის გორში არც ისე დიდი ტევადობის სტადიონია, ამ სტადიონის ტრიბუნები იუსება. ინტერესი მართლაც განუზომელია. ყველაფერს ამას ემატება ის ფაქტორიც, რომ გორის დილა შესანიშნავად გამოიყურება ევროპა ლიგაზე. 4 მატჩი ჩაატარა გუნდმა და გოლი არ გაუშვია. ეს მართლაც ძალიან კარგი შედეგია. ყველა საფეხბურთო კომპონენტით იყვნენ დაჯაბნილი გორელთა მეტოქეები, რომლებიც გუნდს შეხვდნენ ამ ტურნირის მასშტაბით და გორელებს იმედი აქვთ, რომ დილა გააგრძელებს წარმატებულ სვლას ეროვნულ ჩემპიონატშიც. ნახოთ, პირველი თუ არა სერიოზული გამოცდა ელის გორის დილას ამ მატჩიც. ახლა პირველ შეხვედრაში გითხარით, რომ სიონი დაამარცხა გორის დილამ და ბოლნისელებმა საკმაოდ კარგი შტაბიშთილებას დატოვეს, მაგრამ დინამოსთან თამაში აბსოლუტურად სხვა არის და აბსოლუტურად სხვა განზომილება. ისიც გავიხსენოთ, რომ ამ სტადიონზე გასულ ჩემპიონატში დინამომ ფაქტიურად გაიფორმა ჩემპიონობა, როდესაც მიკელ ალვარომ შეაგდო გოლი და ამ გოლის წყალობით დინამოელებმა დაამარცხეს იმ შეხვედრაში გორელები. არც მიკელ ალვაროა ეხლა მოედანზე და არც გოლოთა გოლკიპერი ბეკაშე ყრილაძე. განსხვავება ის არის, რომ ალვარო საერთოდ აღარ არის გუნდში, ხოლო ბეკაშე ყრილაძე კი არის ნუკრი რევიშვილის დუბლიორი. რევიშვილისა, რომელიც შესანიშნავ ფორმაში შეხვდა სეზონის დასაწყისს, აბსოლუტურად არ იყო დასაგვირი ის ფაქტი, რომ ყაზახეთში თემურკეცბაიამ სწორედ იგი დააყენა ძირითად შემადგენლობაში ეროვნული ნაკრებისა და გოლი, რომელიც გავიდა საქართველოს ნაკრების კარში, აბსოლუტურად არ იყო რევიშვილის ბრალი. უფრო სწორედ თუ ვიტყვით, ბოლო ვისაც შეიძლება ეს მომენტი დაბრალდეს, სწორედ რევიშვილია. პირველი შეტევა გორელთა, გამოიტანეს თბილისელებმა ბურთი, საჯარიმ მოედნან გიორგი პაპავა ძაუნის მასწინ. აქ ორი ფეხბურთელია მასმენზე და ფრიდან და ერთ-ერთმა თეიმურაზ ხონღაძემ დაასრო ჯაბა დვალს, მიუგორა ბურთი რევიშვილს, ისევ ხონღაძეა ბურთით. პირველი იარიში უკვე აწარმოა გორის დილამ კახა ალადაშვილი. ძალიან საინტერესო წყვილია მარჯვენა ფლანგზე გორის დილაში ხონღაძესა და ალადაშვილის შემადგენლობით, ის რომ ეს ორი ფეხბურთელი საკმაოდ კარგად არის ერთმანეთთან შეთამაშებული და ყველა მეტოქეს აბსოლუტურად უქმნის საკმაოდ დიდ პრობლემებს. ამაში ჩვენ დავრწმუნდით, თუნდაც იმ მატჩების მიხედვით, რომელიც გორელებმა ჩაატარეს ევროპა ლიგის ტურნირზე და ხშირად ამ ტანდემის კარგი და გააზრებული მოქმედებები იყო ხოლმე საწინდარი იმისი, რომ გორელები ეუფლებოდნენ უპირატესობას მოედნის სწორედ აი ამ ნაწილში მარჯვენა ფლანგზე. კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ, ძალიან კარგად არიან ისინი შეთამაშებული ერთმანეთთან. ახლა დიაგონალურ გადაცემას ვუყურებთ.
გამარმა და ნახოთ რამდენად გამოვლინდება მათი სიძლიერე თუნდაც აი ამ კონკრეტულ შეხვედრაში. გორიზდილას ეთხობა გიორგი დევდარიანის ხელი. გორელები თამაშობენ ძალიან დაალაგებულ და ძალიან კარგ მოდგას ვთქვათ ფეხბურთს. ყოველ შემთხვევაში ასე იყო ევროპა ლიგაზე და განსაკუთრებით კარგად ეს გამოჩნდა ხორვატულ ჰაიდუკთან ორივე მატჩში, ასე რომ გუნდს აქვს პოტენციალი, გუნდი საკმაოდ ამბიციურია და ასე ჩანს სეზონის დასაწყისში, რომ იგი იქნება ერთ-ერთი იმ მეტოქეთაგანი, რომელიც შეძლებს, რომ სერიოზული წინააღმდეგობა გაუწიოს ფავორიტად ჩემპიონატის დაწყებამდე მიჩნეულ თბილისის დინამოს. დინამო ყველა ჩემპიონატის წინ ფავორიტია. შესაბამისად გასაკვირი აშკარად არ არის ფაქტი, რომ სოლეთ თბილისელები სახელდებოდნენ ნომერ პირველ ფავორიტად ჩემპიონის ტიტულის მაძიებლობასთან დაკავშირებით და გორელები არიან ერთ-ერთი იმ მეტოქეთაგანი, რომლებსაც ყველაზე მეტად სერიოზული დღესდღეობით ყოველ შემთხვევაში ასე ჩანს წინამდებობის გაუწია გაწევა შეუძლიათ დინამოსთვის. გონღაძე არის მარჯვენა ფლანგიდან შეტევაში, გაკეთდა გადაცემა ილურიზეზე, კეთდებოდა ეს პასი, თუმცა ზუსტი იგი არ იყო. ლევან ხმალაძე ფლანგზე ზუსტად ხმალაძემ ვერ ითამაშა, კინაღამ ჩაიჭრა კიდეც ლევან ხმალაძის პასი უკან, მაგრამ საბოლოო ჯამში ბურთან დარჩენენ ისევ თბილისელები. ირაკლი მაისურაძის გამოჩენა აღსანიშნავი, ძალიან მიჩერი, ძალიან კარგი ნახევარმცველი, რომელიც უეჭველი გამოადგებათ გორელებს მიმდინარე სეზონში. გვალია ჯარიმა ასევე კიდევ ერთი ძალიან კარგი ნახევარმცველი ცენტრალური, რომელიც ყავს გორიზდილას. დარკო კლიშიჩ შეაწოდა საჯარიმო მოედანში შორეულ ძელთან, გაკეთდა იგი გადაცემა, გაექცა ბუკი თბილისელებს. ჩისკო იყო ამ პასის ადრესატი, ვერ მოახერხა იქ ძალიან მოკლე მანძილზე ბურთის გამოშავება ესპანელმა და ნუმრი რევიშვილი შეიმას მას თამაში. ლექსო კვახაძე გოროთა კაპიტანი, ოთარ ხიზანეიშვილი ძალიან გამოცდილი მცველი გორიზდილასი, ალადაშვილი ბურთით უკან გადაცემა ისევ კვახაძეზე. თომაშვილია მარცხენა ფლანგზე, კვახაძემ არ გარისკა იქით ბურთის გადატანა. გრიგოლ დოლიძე სწორედ მისი დუბლით მოიგო გორიზდილა ფოლნიში შეხვედრა და აჯარმა ვანსალაძემ დოლიძე სტანდარტი, რომელსაც თბილისელები შეასრულებენ. გიორგი მერაბაშვილია უსტარიც მოედის ცენტრში. პაპავა ხმალაძე თითქოს ცენტრში კარგად გაათამაშეს ბურთი თბილისელებმა, მაგრამ საბოლოოდ ელუკუჯა გრიგოლაშვილმა იგი დაკარგა. მანაც მიიღო ყაზახეთში ჩატარებული შეხვედრაში მონაწილეობა გულის მოგოლამური ნაკრების მატჩს. ჩისკო შემოტრიალდა, მაგრამ ძალიან ადვილად გორელებმა მას ბურთი გაადავებინეს. გვალია ჯერჯერობით ცოტა არეული თამაშია, უჭირთ გუნდებს რამდენიმე ზუსტი გადაცემის გაკეთებაც კი არის ლაპარაკი რაღაც მიზანმიმართულ იერიშებზე. მარჯვენა ფლანგიდან შეტევაში დინამოელები არიან, ელუკუჯა გრიგალაშვილი, პაპავა ეხმარება, თუმცა დაუგორა ბურთი ჩისკოს. აეხლა არის ბურთთან პაპავა, მისი გადაცემა ჩაიჭრა ბოლომდე იბრძვის თბილისელთა მეტოქეთაგანი, რომელი და საბოლოოდ აუტი თამაშს გორელებიდან ახლებენ. ხდება ეს ყველაფერი მათი დაცვის მარცხენა ფლანგზე. გულვერ თომაშვილი ერთადერთი მოთამაშე, ვინც არ გამოსულა ასტანაში გამართულ შეხვედრაში საქართველოს ნაკრების რიგებში, ნუ მეკარეებს არ გულისხმობ. გრძელი გადაცემა თომაშვილის, აქ სახიბატონო ეპიზოდია, დარტყმა, რიკოშეტი და გადარჩა დინამო გაშვებულ გოლს. გრიგოლ დოლიძეს ჰქონდა ბრწყინვალე შანსი იმისთვის, რომ გაეხსნა უკვე მატჩის დებიუტშივე ანგარიში. კარგი პასი გამოუვიდა თომაშვილს, იქ ცოტა უყურადღებოდ იმოქმედეს თბილისელთა ცენტრალურმა მცველებმა, დოლიძემ დაარტყა, დარტყმა ძლიერი არ გამოვიდა, რიკოშეტი იყო და საბოლოო ჯამში გიორგი ლორია იხსნა გუნდი გაშვებული გოლისგან. ძალიან უსიამოვნო ეპიზოდი შეიქმნა დინამოს გართან. თომაშვილი ისევ ბურთით, გვალია ისევ თომაშვილი. ილურიძე ხელი კრეს ილურიძეს, კონკრეტულად კი დაჯარიმდა თბილისელთა მე-6 ნომერი.
კვარაცხელია სტანდარტია რომელიც უნდა შეასრულონ მასმენძლებმა გორელმა ფეხბურთელებმა ჩაწოდება საჯარი მოედანში კარგი იყო აქ ეპიზოდში კვარაცხელია რომ მას თავით გამოიძანა ტიკოარა და იქ შეიძლება და ფიფათი შეხმულიყო კონტრიერში დინამოს არ გამოუვიდა დოლიძე ბურთან ილურიძე შესანიშნავად შემოდრიალდა შეუძლია მას ერთ-ერთი მცველის მოწყობა დარტყმა ასეც მოიქცა გოლთა მეათე ნომერი უსტარიც გაცდა და დაარტყა გარის მოკლებით არ მივიდა ბურთი გიორგი ლორიანდე აკი ფეხებში ვარდი ვერ თომაშულმა გაანეიტრალა დინამო ლთა იერიში რომელსაც ჩისკომუნიოსი იწყებდა აუტია გვერდით ხაზიდან განახლდება თამაში ჩისკო ბურთით დაუგდო იქვე მყოფ ფუძილავას ელემენტარული შესაძლებლობა თბილისის ფეხბურთელებს ვალია ისე ვალია ბურთა ზე კვარაცხელიას გაექცა შესანიშნავად შემოდრიალდა ეს აქვს ამ ფეხბურთელს ბრწყინვალე გოლიძე ძალიან კარგი გადაცემა იყო კიდევ ერთი ეპიზოდი შეიქმნა ლორიას კართან ვერ დაარტყა გრიგოლ დოლიძემ ისე როგორც უნდა დაერტყა ამ ეპიზოდში პრაქტიკულად ერთი ერთზე დატოვა იგი ილურიძემ შესანიშნავად მოქმედებს ილურიძე სეზონის სტარტზე ბევრი რამ გამოარჩევს გოლთა მეათე ნომერს კარგი დრიბლინგი სისტრაფე მოედნის ძალიან კარგი ხედვა და პლუს ამას შეუძლია მას კარისკენ ზურგით მდგომს მიიღოს ბურთი შემოტრიალდეს გაცდეს მცველს და ამ მოძრაობებით გაამწვავოს იერიში რისი ნათელი დადასტურებაც წინა ეპიზოდში იყო როდესაც მან აუარა გვერდი კვარაცხელიას და პრაქტიკულად ერთ-ერთზე დატოვა გრიგოლ დოლიძე მერებაშვილი ჯაბადვალი ისო მერებაშვილი ბურთით მარცხენა ფლანგიდან სადეს თბილისელებმა იერიში ხიზანეიშვილს არ გამოუვიდა ფეხებში ვარდნა კარგად ამიტომ ბურთან დარჩა დვალი ჩააწოდა კიდე საჯარო მოედანში ჩისკო იყო ამ გადაცემის ადრესატი არ მივიდა ბურთი ესპანელამდე რომელსაც საბოლოო ჯამში დინამოს 28 ნომერი მაინც დაეუფლა ხმალაძე ბურთან ჩანაფიქრი იყო დვალზე პასის გაკეთება არ მივიდა ბურთი დინამოს ფორვარდამდე ახლა კი უსტარიცი შემდეგ ისევ ხმალაძე მერებაშვილი არა ჯარიმა შეიძლება თამაშის გაგრძელება დოლიძე აქ ხელს შეეყო ბურთი გრიგოლ დოლიძეს ის გამოჩნდა ძალიან კარგად ფეხი დაუცდა გოლოთა 22 ნომერს და სწორედ ამ მომენტში მას ბურთი ხელში მოხვდა ეს ყველაფერი დაინახა კონსოლზე და თამაში შეაჩერა ლევან ხმალაძე ბურთი კვარაცხელია უსტარიცი მარცხნივ გადაცემა დარკო გლიშიჩია ჩააწოდა ჯარი მოედანში გლიშიჩა სახიბათო მომენტი რევიშულმა გადაარჩინა გორელები ბრავო ნუკრი რევიშული ბრწყინვალეთ თამაშა ამ ეპიზოდში გოროთა გოლკიპერმა ახლა იქნება ალბათ ეს მომენტი განმეორებით და სასაულებრივი რეაქცია მოახდინა რევიშულმა აი ამ ეპიზოდში ამ ჯარიმა ალადაშის ეუხაშნა თბილისელები ნუკრი რევიშული თქვენს ეკრანებზე ბრწყინვალე ეპიზოდი შემოგთავაზა გორის დილას გოლკიპერმა პაპავა მივიდა ალადაშვილთან იქვეა მატჩის მთავარი არბიტრი გვანცელაძეც აწყნარებს იგი დინამოთა მე-15 ნომერს შესანიშნავად იმოქმედა რევიშვილმა რომელმაც არ მისცა თბილისელებს დაწინაურების შანსი არადა ეს შანსი მართლაც კონდათ დინამოელებს და რომ არა რევიშვილის დიდოსტატური თამაში ანგარში გაიხსნებოდა დოლიძე ოდნა უკან გადაცემა ილურიძე წამოეწია მას უკნა პაპავა იბძის ილურიძე ბურთისთვის თუმცა გამარჯვებული გამოდგა თბილისელთა მე-15 ნომერი და აქ უკვე ჯარიმა პაპავას წინააღმდეგ იუხეშეს გორელებმა კონკრეტულად კი გრიგოლ დოლიძემ წააქცია დინამოს ნახევარმცველი ძალიან კარგი თამაშია ყოველ შემთხვევაში პირველ 10 წუთში ვნახეთ სტრაფი იერიშები, ვნახეთ მომენტები, რომლებიც შეიქმნა როგორც ერთ ისე მეორე კართან. საკმაოდ კარგი
სანახაობის მომსწრენი ვართ გორის თენგიზ ბურჯანაძის სახელობის სტადიონზე. ელგუჯა გრიგალაშვილი გვალია ეთამაშებოდა თბილისელთა 19 ნომერს და არღვია ალაშა გვალია თამაშის წესები. უსტარიცი ბაბავა არაზუსტი გადაცემა ვახაძე ცოტა უყურადღებოდი მოქმედა ალექსო ვახაძე ბურთი დაკარგა თუმცა გამოასწორა შემდეგ ის მაწარმოებლებმა კაპიტანის შეცდომა გვალია ჯანი მაჰარარი ისევე აკრძალებენ შეტევას მერებაშვილი ბურთით გაიწია მეტოქის კარისკენ გიორგი მერებაშვილმა სამი მეტოქის გარემოცვაში მოექცა და ვერაფერს გახდა ნახოთ გორელებს თუ გამოუვათ იერიში ჯერჯერობით გამოსდით და თანაც ძალიან კარგი საბოლოო დამთავრდა ყველაფერი კარში დარტყმით ირაკლი მაისურაძესი თავისთავზე აიღო თამაში გოროთა 57 ნომერმა საკმაოდ გრძელი რეიდი ჰქონდა მაისურაძეს და თვითონვე გადაწყვიტა ამ შეტევის დასრულება და არცა კარის მოხილები თუმცა არა ისე როგორც საჭირო იყო იმ ეპიზოდში დუალი ბურთით კარგი კედელი გაითამაშა დუალმა პარტნიორთან პარტნიორი ხურცილავა იყო იმ ეპიზოდში ინარჩუნებდა ბურჯაბადვალი საჯარო მოედან შემდეგ უნდა უკან გადაცემა პასი ხიზან ეიშუს გამოაქვს ბურთი კარის სიახლოვედან ხურცილავა იბრძვის და კი მოიგო მან მეორე საფუძვლის ორთაბრძოლა თუმცა ბურთით ისევ გორელები დარჩნენ შეინარჩუნეს კიდეც და მარჯვენა ფლანგზე გადაცემა აქ დოლიძეა უკან შეიძლება გადაცემის გაკეთება ალადაშვილი იყო უახლოეს პარტნიორი რომაც მიიღო კიდეც გრიგოლ დოლიძის გამბურთი ღონღაძე დაიწრა აი ეს კომბინაცია ხშირად თამაშდება ხოლმე მარჯვენა ფლანგზე მონაცვლეობით იქ საჯარო მოედანთან იხსნება ან ალადაშვილი ან ღონღაძე და შესაბამისად პასი თუ ზუსტია ასეთ შემთხვევაში ძალიან იზამება ხოლმე სიტუაცია მეტოქის კარის სიახლოვეს ეხლა თვალ ზუსტი ახაბერ ალადაშვილის გადაცემა არ გამოდგა ამიტომ აუტი მოაწოდეს გორელებმა ღონღაძე დოლიძე ჩააწოდა საჯარო მოედანში იქ კვარაცხელია რომელსაც თავით გამოვა ქურთე და ძალიან სწრაფად ყველ გუჯა გრიგალაშვილი დაიძრა მეტოქის კარისკენ მარცხნივ ჩისკოა მარცხნივ დვალი ჩისკო ეს იყო ჩაწოდება სავარაუდოდ რომელიც არ გამოვიდა ისეთი როგორც სურდა დინამოს ესპანელ რეგიონერს გადაცდა ბურთის ზემოდან ნიკოლევიშვილის კარს კადრში ხედავთ გოლთა გოლკიპერს რევიშვილი ისევ ბურთით მიუბორა მას ოთარ ხიზანეიშვილმა ძლიერად დაარტყა გორძილას მეკარემ ირაკლი მაისურაძეს აჯობეს თბილისელებმა გუჯა გრიგალაშვილი და გიორგი პაპავა ვერ გაერთიანდნენ საბოლოო სიტუაციაში და გორელები რჩებიან ხოლმე. ისევ დოლიძე იხსნება ცენტრალურ თავდამსხმელის პოზიციაზე. აჯობა კიდევ ერთი უსტარიც საჭირო მომენტი დარტყმა 1-0. კიდევ ერთი ძალიან კარგი კომბინაცია. გოლოთა შესრულება და გრიგოლ დოლიძის გოლი. მატჩის მე-16 წუთზე გორის დილახსნის ამშეხვედრაში ანგარიშს. მეორეთ გააკეთეს ესეთი რამე გორელებმა, როდესაც დოლიძემ შეიწია ცენტროვარტის პოზიციაზე და აჯობა ის ამჯერად უკვე უსტარიც. ნახეთ, აბსოლუტურად გამოთიშა მომენტიდან, თუ შეიძლება ასე ითქვას დოლიძემ დინამოს მეოთხე ნომერჯერ კორპუსი დააყენა ძალიან კარგად. მე უსტარიცმა დაკარგა ზონასწორობა, დოლიძე დარჩა 1-1-ზე ლორიასთან და შანსი აღარ დაუტოვა უკვე თბილისელთა გოლკიპერს. 1-0. გრიგოლ დოლიძე მესამე გოლი გაიტანეს გორელებმა მიმდინარე ჩემპიონატში და სამივეჯერ თავი გამოიჩინა გოლოთა 22 ნომერმა გრიგოლ დოლიძემ. ნახოთ რით უპასუხებენ თბილისელები. ჯერჯერობით ბურთან ნუკრირევიშვილია. გადაცემა კეთდებოდა ჩისკოს მიმართულებით, თუმცა პასი ზუსტი არ იყო. მარცხნივსა და არევიშულმა თამაშის გადატანა ზუსტი ეს გადაცემა არ გამოვიდა პაპავა ბურთით ხმალაძე მერებაშვილი შეიწია ცენტრისკენ აქ ჯარიმა თანაც საკმაოდ უხეშად იმოქმედეს გიორგი მერებაშვილის წინააღმდეგ გორელმა ფეხბურთელებმა და
ძალიან სახიფათო სტანდარტი, რომელიც დაინიშნა გორის დილას კარის მიმართულებით, აქ ალადაშვილმა წააქცია გიორგი მერებაშვილი. დამრტყმელი დინამოს ყავს, თანაც არა ერთი, იგივე მერებაშვილს შეუძლია ამ დისტანციიდან ჯარიმის შესრულება კარგად. ის გვერდით არის ჩისკო, კიდევ ერთი ფეხბურთელი, რომელსაც ასევე შეუძლია პრობლემების შექმნა. უკრეევიშვილისთვის ამ ეპიზოდში ვნახოთ, რომელი მათგანი აიღებს თავის თავზე ამ სტანდარტის შესრულებას. მეგონი მერებაშვილი, კი, ჩისკო მოშორდა ბურთს. გიორგი მერებაშვილი ემზადება ამ ჯარიმის დასაქმნელად. ოცდაექვსი მეტრია დაახლოებით კარამდე, ნუ თუ გავითვალისწინო ბურთსა და ცოცხალგადელს შორის მანძილი 9 მეტრი უნდა იყოს, ხოლო საჯარიმოს სიგრძე კი დაახლოებით 17 მეტრია. ამ დისტანციიდან ფიფათის შექმნა შეიძლება, ოღონდ არა ასეთი დარტყმით, როგორც განახორციელა გიორგი მერებაშვილმა. ცოცხალგადელში დგარ ერთ-ერთ გორელ ფეხბურთელს მოხვდა ბურთი მერებაშვილის დარტყმის შემდეგ. ლორია აბრუნებს ურსაჯერო მოდის წინახასთან, აქ არ არის თამაშგარო მდგომარეობა, შეიძლება თამაშის გაგრძელება, ყვარაცხელი არჩება ბურთი. დაკეტრის გადაცემას გრიგალაშვილი შედიოდა საჯარო მოედანში, აქ ჯარიმა. ჯარიმა არ ყოს თამაშის წესებს დინამოსთან. მე-19 ნომერი ეუგუჯა გრიგალაშვილი. გორელები განახლებენ თამაშს თავისუფალი დარტყმით. 1-0 გორის დილა იგებს გრიგოლ დოლიძეს მიერ გატანილი გოლის წყალობით. მე-16 წუთზე მატჩისა მასპინძლები დააწინაურა მათმა 22 ნომერმა. კვარაცხელი ამაჯობა იქ იმურიძეს მეორე სართულის ორთაბრძოლაში. ლორია ბურთით უსტარიცი. გლიშიჩი პაპავა ბურთა. გრიგალაშვილი ჩისკო იხსნება. გრიგალაშვილმა გააკეთა გადაცემა, მაგრამ ცოტა გაუგებარია ვისი მისამართით. მარცხენა ფლანგზე პასი არც ერთ ვარიანტში არ გავიდოდა, ვინაიდან სამი ფეხბურთელი იყო გოლოსთან მხრიდან და ძალიან ძნელი იყო ამ შემთხვევაში დაუშვათ იგივე ანდვალზე ან მერებაშვილზე ასის გაკეთებით შეტევის განვითარება, რაც საბოლოო ჯამში არც მოხდა. აუტია ყონღაწე განაახლებს თამაშს. თამაშობაში 20 წუთი მიიწურა მატჩის დაწყებიდან. 1-0 გორის დილა იგებს ილურიძე. ბურთი მიიღო და უტოვა უკან გვალიას. ამ განაცხადმა გადაიტანა თამაში მარცხნივ. ძალიან კარგი გაგრძელება მოწმენა ლაშა გვალია მარცხნივ შედარებით. თავისუფალი სივრცე იყო, სწორედ იქით კენ გაგზავნა ბურთი გოლოსთან 77 ნომერმა, იქ სადაც გურულია, თუმცა ამჯერად შეცდომა დაუშვა გიორგი თომაშვილმა. გამოასო ოჩახ თომაშვილი პასის გაკეთების დროს შეცდა, მაგრამ შემდეგ დროულად ჩამოიწია უკან და ფეხებში ვარდნით შეაჩერა დინამო ზიერიში. ხმალაძე ბურთით. მერებაშვილი გამოვიდა კომბინაცია, რომელიც ჩაფიქრებული ჰქონდა გიორგი მერებაშვილს. ფეხი დაუწდა დოლიძეს, ჰქონდა დინამოს შანსი, რომ იერში გაეგრძელებინა, მაგრამ დაკარგეს თბილისელებმა. ალადაშვილი დოლიძე, გლიშიჩი ეთამაშება გოლ დოლიძეს. ეხმარება გოლ 22 ნომერს ყონღაძე, თუმცა ცენტრში გადაიტანა დოლიძე თამაში. კარგი კომბინაცია გაითამაშეს ერთი შეხებით ერთმანეთში ილურიძემ და გვალიამ, მაგრამ საბოლოოდ იერშმა გაგრძელება ვერ ყოლა. არ ჯარიმა იჩქარა მერებაშვილმა. ავიდა დაფიქსირებული პასორგა, ამიტომ თავიდან უნდა შეასრულონ თბილისელებმა ესა ჯარიმო. ორი ბურთია მოედანზე, მესამე ჯერ დაარტყავენ დინამოელები ამ
თავისუფალს. გაითამაშა საბოლოო ჯამში გუნდის ბალაძე. კარგი გადაცემა გლიშის ყოველ შემთხვევაში ჩანაფიქრი იყო კარგი. ჩისკოზე ოდნავ რბილი რომ ყოფილიყო ეს პასი ესპანელი შეიძლება დაწეოდა ბურთს და იქნებოდა ხიფათი გოლთა კარისია ხოლეს მაგრამ ცოტა ზედმეტი მოუვიდა დარბო გლიშიჩს და შესაძლოა ჩისკო ბურთს ვერ დაეუფლა. ახლა ეხლა როგორ გამოვა ამ სიტუაციიდან მაკედონიელი გამოვიდა მშვენივრად მიუხედავად იმისა რომ ილუნზე აწუხებდა გლიშიჩს არ დაუშვა დინამოს 32-მეტრიანი ნომერმა შეესტომა პაპავა გადაიტანა თამაში მარჯვნივ აქ ხურცილავა ბურთით დაიძრა დინამოთა მარჯვენა მცველი წინ. გაცდა რამდენიმე მეტოქეს შევიდა საჯარიმო მოედანში ზუსტი პასია ერთი საჭირო ცოტა მე მგონი დააგვიანა ხურცილავა ამ გადაცემის გაკეთება და საბოლოოდ გაერკვნენ იქ სიტუაციაში მასპინძელთა მცველები და აღარ მიეცა დინამოს მარჯვენა მცველს გადაცემის გაკეთების შესაძლებლობა. აი აქ ეს მოძრაობა მე მგონი იყო და აი ეს შეხება ბურთთან მე მგონი იყო ზედმეტი ადრე შეიძლებოდა გადაცემის გაკეთება კარის გასწრივ. ისე კი კუთხურია რომელიც მოაწოდეს თბილისელებმა უსტარიცი დარტყმა არ გამოუვიდა კვარაცხელია მიიღო ბურთი დაუგორა ოდნავ უკან უსტარიც საბოლოო ჯამში დინამოლემა ბურთი დაკარგეს და ხო კონტრიერში თუ გამოუვიდა გორის დილას იქნება ძალიან სახიფათო ეს ამბავი ვინაიდან სამი არიან გორელები და ამდენივე ფეხბურთელი იცავდა თავს დინამო დოლიძე ეხლა უკვე ჩამოასწრა თბილისელებმა უკან ჩამოსვლა გრიგოლ დოლიძე დააგორა ბურთი ოდნავ უკან ილურიძე კარგი იყო გორელთა მეათე ნომერი ღონღაძე ბურთით კონტრშედევა აღარ შედგა, მაგრამ პოზიციური ერიში არიან მასპინძლები. ალადაშვილი ცოტა აქტიურად უნდა ემოქმედა ირაკლი მაისურაძეს, ბურთზე უნდა გამოსულიყო და არ უნდა დაუდებოდა იმას, თუ როდის მივიდოდა ბურთი მასთან. ალადაშვილმა გამოასწორა მაისურაძეს შეცნობა და კვლავ კახაბერ ალადაშვილი არის ბურთით მოედნის ცენტრში. გვალია დოლიძე შეცდა ბოროტოს მეორე ნომერი, ასევე შეცნობა დაუშვა დარკო გლიშიჩმა. ლექსო ყახაძე არის ბურთით გორის დილას კაპიტანი. რევიშვილი. ძლიერად უკავს ნუ რევიშვილი წინ, იქ მეორე საფრთხეზე ორთაბრძოლას იგებენ. ცოტა მეტყვა გორელები მეთქი, მაგრამ არა. ანა ახლებენ თამაშს სტუმრები, თბილისის დინამოს ფეხბურთელები, ამ მას შემდეგ რაც დოლიძე წამოდგება. უსტარიცთან შეჯახების შედეგად ცირე დაზიანება მიიღო ბოროტოს მეორე ნომერმა. საკმაოდ ცხელა გორში, ასე რომ ნებისმიერ პაუზას და ნებისმიერ შესვენებას ფეხბურთელები იყენებენ და რამდენად ჩანს დაგეგმილიც იყო ეს შესვენება. არა მარტო იმითია განპირობებული, რომ ხოდოლიძე არის მინდორზე, არამედ იდეაშიც უნდა გაჩერებული იყო პირველი ნახევარი. სირეხნით ასეთ რამ ხდება ხოლმე ფეხბურთში, ესე ძალიან ცხელა, ეძლევა ხოლმე ფულის საშუალება. თითო ტაიპში მცირე პაუზა იყო. სული მოიტყვა. მინდორი იდეალურ მდგომარეობაშია, ყოველ შემთხვევაში აქედან ასე ჩანს. ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს ყველას თუ რა ხდებოდა ხორვატიაში, როდესაც თამაშობდა გორის დილა. რა ხარისხის მოედანზე ათამაშეს იქ გორელები და არა მარტო გორელები, ახლა ხაიდუკიც ფიქრობს საკმაოდ რთულ სიტუაციაში ჩავარდა იმის გამო თუ რა მდგომარეობაშიც იყო მინდორი. შედარება არ არის მიგრევია არც მიხეილის არც დინამო არენასი და აი ამ სტადიონის საფარსა და იმ საფარში ორის ორჯერ დაარტყა თბილისელებმა კარის მეხუთე პაპავამ დაარტყა ორივეჯერ საბოლოო ჯამში მეორე დარტყმის შემდეგ ფუთი მოხვდა გოროს ერთ-ერთ მცველს და გავიდა მოედნის ფარგლებს გარეთ კუთხურია რომელსაც თბილისელები მოაზრდიან იქამდე კარგად თამაშა ეპიზოდის დასაწყისში ჯაბა დვალმა გაითამაშა ეს კუთხური დინამოელებმა დვალმა ვერ შეძლო ფუთის მიღება ძალიან კარგად თამაშა ამ ეპიზოდში ჯაბა დვალს გულოს თამაშვილი საკმაოდ მოუმატა თამაშულმა. ისიც საკმაოდ კარგ ფორმაში მყოფი შეხვდა სეზონის სტარტს. ალადაშვილი ბოლომდე იბრძოლა ბურთისთვის და მოიგო პიტეცეს ბურთი. ილურიძე ძალიან კარგი იყო ილურიძე ყოჩა. უსტარიც გაექცა, მაგრამ
მერე დაკარგა ფუთი პოიტის ცენტრში. ისევ კარგად ეთამაშნენ დინამოს მეცხრე სამჯერად ლექსო ყვახაძე, თუმცა გვალიას გადაცემა ისე აღარ იყო. ეს და მერვე წუთია მატჩისა, 1-0 გორის დულა იგებს. გოლი გორელებმა გაიტანეს. ცოტათი დაუთმეს ინიციატივა თბილისელებს და ცდილობენ ახლა კონტრშეტევების ხარჯზე შეაწუხონ მეტოქე. დინამო ფლობს უპირატესობას, ფუნქტის ფლობის პროცენტი რომ შევადაროთ, სამწუხაროდ არ არის ეს სტატისტიკა, მაგრამ ისე შეუიარაღებელი თვალითაც ჩანს, რომ დინამოელები უფრო მეტხანს აკონტროლებენ, ვიდრე გორელები, მაგრამ ჯერჯერობით ამას დინამოსთვის შედეგი არ მოაქვს. იყო ერთი მომენტი, მაგრამ ის ეპიზოდი იყო ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ანკარიში 0-0 იყო და ნუკრევიშვილის დიდებული თამაშის წყალობით არ გაიხსნა და ვერ დაწინაურდნენ თბილისელები, ხოლო მას შემდეგ კი რაც გორელებმა გოლი გაიტანეს, მომენტი როგორც ესეთ დინამოს არ ჰქონია. ილურიძე წაიქცა ხმალაძესთან ორ ბრძოლაში, გვანცელაძე თამაში არ გააჩერა ხმალაძემ, შემდეგ არასუსტი გადაცემა გააკეთა პოიტის ცენტრში ბუდან ირაკლი მაისურაძე, რომელმაც გადაუტანა თამაში მარცხნივ გურულია, შემდეგ გვალია და თომაშური. რაც შეეხება სქემას, ტრადიციულია ორივე გუნდისთვის. გიორგი დევდარიანი გორის დილაში თამაშობს სამი მცველით და ფლანგებზე ღონღაძე ძალიან კარგია, ერთ-ერთი ფლანგელი გლიშიჩი, იქ ნახოთ რა გადაწყვეტილება არის მიღებული. კარიდან დარტყმა, უჭირდება გამეორება იმისთვის, რომ დავრწმუნდეთ გვანცელაძის გადაწყვეტილების მართებულობაში. არც კონტაქტი იყო გლიშიჩსა და ღონღაძეს შორის, ორივე ცდილობდა გურძე თამაშს და საბოლოოდ ისე მოხდა, რომ ღონღაძე წაიქცა. მერეპაშვილი ახლა საჯარო მოედანში ჩამწოდება კარის გასული, გამოვიდა გურძის საჯარო მოედან და არა იმიტომ, რომ იგი გორელებმა გამოიტანეს, არამედ იმიტომ, რომ ვერ მოახერხეს თბილისელებმა მისი წესერა დამუშავება. მე ტაქტიკურ მონახაზზე ვსაუბრობდი. სამი მცველი თამაშობს გიორგი დევდარიანი, ეს მცველები არიან ყვახაძე, ხიზანეიშვილი და თომაშვილი. ფლანგებზე გურული მარცხნივ, რომელიც ახლა არის გურთი, და ღონღაძე მარჯვნივ. შემდეგ ნახევარ მცველები მაისურაძე არის ახლა მარცხენა ფლანგიდან შეტევაში, პურთი შეინარჩუნა. ნახევარ მცველები ცენტრალური არის გვალია, ჩაწოდება საჯარო მოედანში, გამოვიდა კარგად გიორგი ლორია. ცენტრალური არის გვალია და მის გვერდით არის ალადაშვილი. აი კიდევ ერთხელ ახლა ეს ეპიზოდი, ნუ აქ ამ რაკურსით ჩანს, რომ პენალტი იყო. შეტევაში არიან ამასობაში დინამოელები, დარტყმა და 1-1. ელემენტარული შეცდომა დაცვაში, ჯაბადვალი გატანილი გოლის ავტორი, თამაშგარეს ითხოვენ იქ გორელები და ამ ეპიზოდის გამეორებას გვჭირდება, ვინაიდან მეც მომეჩვენა, რომ გვალი იყო თამაშგარე მდგომარეობაში. მარჯვნივ გადაცემა, ჩისკო შედის საჯარიმო მოედანში, აკეთებს პას დვალზე, რომელიც არის აბსოლუტურად უმეთვალყურეოდ დატოვებული. სხვა რაკურსითაც თუ ნახავთ ამ ეპიზოდს, მაშინ მოგვეცემა საშუალება ზუსტად ამ მომენტის შეფასებისა. გვანცელაძესთან მიირბინეს გორელმა ფეხბურთელებმა, ყვითელი ბარათიც მიიღო ერთ-ერთმა მათგანმა იმ რაკურსით, რომელიც იყო გამოჩნდა მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ ჩისკომ გააკეთა გადაცემა, მაგრამ პასის მომენტში დვალის მდგომარეობა სამწუხაროდ არ ჩანდა. ასეა თუ ისე ანგარიში გათანაბრდა კიდევ ერთხელ, რომ დვალმა შეძლო წონასწორობის აღდგენა და ანგარიში გახადა 1-1. 31 წუთზე მატჩისა თბილისელებმა შეძლეს საპასუხო გოლის გატანა. ლორია ბურთით. ორი მომენტი იყო ერთმანეთის მიყოლებით, ასე ვთქვათ, საკმაოდ საეჭვო. პირველი ეპიზოდი, როდესაც ღონღაძე შევიდა საჯარიმო მოედანში და დარკო გლიშიჩი ეთამაშებოდა, მას კონტაქტი საჯარიმოში იყო და 1-1 გამეორების მეშვეობით და 1-1 რაკურსის მეშვეობით მე შემეკნა შთაბეჭდილება, რომ იქ 11 მეტრიანია.
რაც შეეხება გოლს, რომელიც გავიდა გორელთა კარში, რევიშულმა მიიღო გუთელი ბარათი იმ ეპიზოდში. რაც შეეხება გოლს, რომელიც გავიდა გორელთა კარში, ასევე საეჭოა ის ეპიზოდი. თუმცა ასეა თუ ისე, ანგარიშ თანაბარია 1-1 და ახლა დინამოელები შეასრულებენ ჯარიმას. კვარაცხელია თომაშვილი, აუტია. თუმცა იქამდე თამაშგარეც იყო. შესაბამისად გორელები რჩებიან ლუფტით. რევიშვილი. არ დამცალდა მე გორძილას სათამაშო სქემაზე აზრის დასრულება. ცენტრში გვალიასთან ერთად არის ამჯერად კახალადაშვილი, რომელიც ნაკლებად იწევს ხოლმე მარჯვენა ფლანგზე. მისი ადგილი დაკავებული აქვს გრიგოლ დოლიძის. მარცხნივარი ირაკლი მაისუროძე, ცენტრ ფორვარდია ილურიძე. ლიშიჩი პაპავა ჩააწოდა, რევიშვილი გამოვიდა კარგად, უშ დაეუფლა. გვალია ისევ ლაშა გვალია ბუქტით. ილურიძე გვალია მაისურაძესთან გაითამაშა. გვალია ბლავ ალადაშვილი და მარტინ ღონღაძე აბსოლუტურად სარიელი. ილურიძე კარგი იყო და ასრო უსტარიც შეიძლება საჯარიმოსკენ. ძალიან ბევრ ეპიზოდში ილურიძემ აშკარად დაჩაგრა დინამოელთა მეოთხე ნომერი უსტარიცი. აი, მასაც თუ გავიხსენებთ, რომ სწორედ უსტარიცი იყო ის მცველი, რომელსაც გრიგოლ დოლიძემ გატანილი გოლის მომენტში მოუგო ორტაბრძოლა. თამამად შეიძლება ითქვას, რომ საუკეთესო მატჩი უსტარიცისთვის ჯერჯერობით და შეხვედრა ნამდვილად არ არის. გავიდა მისი დაწყებიდან 34 წუთი. ღონღაძე. ჯარიმა. გიორგი მერებაშვილის ხრიდან. ისევ ილურიძეზე ირღვევა თამაშის წესები და ალადაშვილი ემზადება ამ ჯარიმის დასარტყმელად. ცოტა ნერვიულ ხასიათს იღებს ახლა შეხვედრა იქ. გულშემატკივრების მხრიდანაც არის აგრესია. ბოთლი ისროლეს კომაგებმა. მერებაშვილსა და ალადაშვილს შორის მოხდა წალაპარაკება. ახალბერ ალადაშვილი ემზადება ჯარიმის დასარტყმელად. მიმდინარეობს მატჩის 36 წუთი. ჩააწოდა ალადაშვილმა საჯარიმო მოედანში. კვარაცხელია იგებს მეორე საფრთხის ორთაბრძოლას. არ მივიდა ბურთი ოთხთვიზანი იშვილამდე. უსტარიცი. ჩისკო. ორიგი აუტია, რომელსაც დინამოელები მოაწვდიან. ელგურჯა გრიგალაშვილი თავიდან უნდა შეიყვანონ თბილისელებმა. გერდით ხაზიდან ბურთი თამაშში. კიდევ ერთი შეძახება აქ. ამჯერად ჩისკოსა და ირაკლი მაისურაძე შორის, რის შედეგადაც გორელთა 57 ნომერი ვეღარ ახერხებს ახლა წამოდგომას. მწკივნეული იყო ნამდვილად. მერ სიმულაციაზე აქ ლაპარაკი არ შეიძლება. მართლა ეთკინა ირაკლი მაისურაძეს. აუტით განახლდება თამაში, რომელსაც მასპინძლები მოაწვდიან. ილურიძე იბრძვის იქ ბურთისთვის, ვერ ახერხებენ გორელების შენარჩუნებას. ისევ ილურიძე, კიდევ ერთი აუტი.
ხდება ეს ყველაფერი მასმედალთა შეტევის მარცხენა ფლანგზე. კლავ ილურძეს მიუვიდა ბურთი, ხურცილავა ეთამაშება გოლელთა მეათე ნომერს, გადმოუტანა ილურძემ თამაში მარჯვნივ თეიმურაზ ღონღაძეს. ყვახაძე ცენტრში პასი გვალიამ წესიერად გამოჩაობა ვერ მოახერხა, შემდეგ ყვახაძემ დაარღვია თამაში წესები დუალთან ორთა ბრძოლაში. შეიცვალა თამაშის ხასიათი, იგი უფრო ისეთ ნერვიული გახდა, რამდენიმე ეპიზოდი მიეწყო ერთმანეთს ისეთი, რომელმაც დაძაბა ისედაც დაძაბული მატჩის მსვლელობა, იმატა შეცდომების რაოდენობა. ამას დოლიძე, ილურიძე ბურთი მიიღო, შემოტრიალდა მარჯვნივ, შეიძლება გადაცემის გაკეთება, აქ ალადაშვილია შევიდა საჯარიმო მოედანში, კარში დაარტყა, შორეულ კუთხეს უმიზნებდა კახაბერ ალადაშვილი. სამწუხაროდ გორელთა სამწუხაროდ გადაეფარნენ მას თბილისელები, კონკრეტულად კი ლევან ხმალაძე მიუაშკაც ამ ეპიზოდში და აღარ მიუშვა ბურთი არსენ კრიევიშვილამდე და შეუშალა ალადაშვილს ზუსტი დარტყმის განხორციელებაში ხელი. ღონღაძე, ყვახაძე, ალადაშვილი. აიცაკ დოლიძე, თუმცა თამაში წესების დარღვევა არ ყოფილა. დვალი მიუგორა ბურთი ელგუჯა გრიგალაშვილს, ისევ ჯაბა დვალი, კლავ გრიგალაშვილი ბურთთან. გაიწია წინ თბილისელთა მეცხრამეტე ნომერმა, შევიდა საჯარიმო მოედანში, აქ ჯარიმა, მე მგონი არა. გვანცელაძე სასტონი ზდუმს, წაიქცა იგი ელგუჯა გრიგალაშვილი ოთარხიზანე იშვილთან ორთა ბრძოლაში, აქედან ისე ჩანდა, რომ კონტაქტი იყო გორის დილასა მცველსა და თბილისის დინამოს ნახევარ მცველში, თუმცა გვანცელაძე სასტონი ზდუნდა. აქ მეორე მომენტი ახლა, თუ იქ კონტაქტი არ ყოფილა, მაშინ იყო სიმულაცია და გრიგალაშვილი ამ შემთხვევაში გასაფრთხილებელია. ისე კი თამაში გაგრძელდა ჩვეულებრივ, ხოლო თუ კონტაქტი იყო, მაშინ ჯარიმა. თამაში გაგრძელდა ჩვეულებრივ, გვანცელაძემ არც ერთი გადაწყვეტილება არ მიიღო და შესაბამისად უკვე გორელები უტევენ. გვალია ბურთით საჯარო მოედანის წინახასთან, ალაშა გვალია ბურთი დაკარგა, აქ ხმალაძე მითამაშა ძალიან კარგად და ეხლა ლევან ხმალაძე იბრძვის ბურთისთვის. ყოჩა ხმალაძე მართალია ბურთი ვერ შეინარჩუნა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბოლომდე ბრძოლისთვის დინამოს მეორე ნომერს ეკუთვნის შექება. მაისურაძე გაიხსნა, მიიღო გადაცემა, დაარტყა კარის მართულებით, დაარტყა არაზუსტად. გიორგი ლორია განაახლებს თამაშს. უსტარიცი, კვარაცხელია. ორმოცდამეერთე წუთია მატჩისა, 1-1 ანგარიში. დოლიძის გოლს გოლითვე უპასუხა ჯაბა დვალმა. ჩისკო კიდევ ერთი ეპიზოდი ბწყინვალე, რომელიც შეექმნა თბილისელებს, თუმცა იქ უკვე თამაშგარი მდგომარეობა იყო, ალა მიქონდა აწეული გვერდით არბიტრს. აი აქ მართლა თამაშგარია, უკვე ამაზე ორი აზრი არსებობს. პასის მომენტში ჩისკო წინ იყო, ვიდრე გორის დილას უკანასკნელი მცველი. ზანეიშვილი დიაგონალური გადაცემა ღონღაძეზე, გავიდა ბურთი მოედნის პარკლის გარეთ. დვალი იქვეა გრიგალაშვილი. ხურცილავაზე გადაცემა, იქ აბსოლუტურად ცარიელია სივრცე, ოღონდ ვერ მიუს როგორც მეტრომეტე ნომერმა თბილისელთა დავით ხურცილავა. ზუსტი პასის შემთხვევაში შეიძლებოდა სახელმწიფოდ განვითარებულიყო ეს იერიში. ყვახაძე, რევიშვილი, გრიშიჩმა მოუგო დოლიძეს მეორე საფრთხეზე ორთა ბრძოლა, გიორგი მერებაშვილი აუტი. თბილისელები განაახლებენ თამაშს. დვალი, ისევ ერებაშვილი, ხმა
მალაძე. კვარაცხელია. და მარჯვენა ხურცილავა. აბავა დინამოს ერთ-ერთი ცენტრალური ნახევარმცველთაგანი მალაძე. სულ სამი ყავს დინამოს ასეთი, აბავა ხმალაძე და გრიგალაშვილი. კარგი გადაცემა სწორედ უგურჯა გრიგალაშვილისა. დვალი ცოტა გვიან მიხვდა ჩისკო იმას თუ რაც ჰქონდა ჯაბა დვალს ჩაფიქრებული, ამიტომ ბურძე გვიან წავიდა და შესაბამისად შანსი აღარ იყო შედეგის გამოცხადებისა. ყვითელი ბარათი უკავია ვანცელოზის ხელში და ეს ყვითელი ბარათი აჩვენა მან თბილისელთა მეექვსე ნომერს კვარაცხელიას. ტაქტიკური ფოლი იყო, შეიძლებოდა დაწყებული იყო გოლოთა სწრაფი კონტრშედევა. მეტოქის ნახევარზე კვარაცხელიამ დაარღვია ილუზის წინააღმდეგ თამაშის ასეთი. ხიზანაიშვილი და დაეცა ტაიმის ბოლოს თამაშის ტემპი. ილურიძე წავიდა პირდაპირ მცველზე, დოლიძე და თმაკარში. კიდევ ერთი კარგი შეტევა გამოუვიდა გორელებს, რომელიც დამთავრდა ლაშა გვალიას დარტყმით, მაგრამ არაზუსტით. უსტარიც. ხმალაძე. რბილი გადაცემა ჩისკოზე, მაგრამ მაინც ძლიერი გამოვიდა ეს პასი და რევიშმა გაატარა ბურთი ორების პარტნერს გარეთ. განაახლებს თამაშს ნუკრე რევიშვილი, 54 წუთი იწურება ამასობაში მატჩისა. ძალიან საინტერესო პირველი ტაიმი ვნახეთ. ბევრი რამ მოხდა მატჩის პირველ 45 წუთში. გარდა იმისა, რომ ნახეთ ორი გოლი, იყო კიდევ რამდენიმე სახიფათო მომენტი. ძალიან შინაარსიანი თამაშია. იმედი დავიტოვოთ, რომ იგივე იქნება, თუ უფრო უკეთესი არა შესვენების შემდეგაც. თბილისელების შედევაში პაპავა ხურცილავა, ისევ პაპავა ბურთა გრიგალაშვილი. სტარიცი. მერებაშვილი. გლიშიჩი. აბავა. ხმალაძე. კარგად ინარჩუნებენ ბურთელები, უკვე საკმაოდ ბევრი ზუსტი გადაცემა გაკეთა საჯარო მოდის მისადგომებთან. ახლა მერებაშვილმა ვეღარ მოახერხა ბურთის ხეილიანად დამუშავება, რამაც გამოიწვია ეს ძალიან საჭიროა შეტევა. დოლიძე და ილურიძე არიან შეტევაში, 2-2-ზე არიან. ეხლა დოლიძე გადაცემა ილურიძეზე, თუ მიუსტრავს, მიუსტრო დარტყმა. გადარჩა დინამო გაშვებულ გოლს. ისიერი ელვისებური კონტრშეტევა გორის დილასი გრიგოლ დოლიძესა და გიორგი ილურიძის შესრულებით, რომელიც დამთავრდა გოლელთა მეათე ნომრის დარტყმით. მართალია უკვე მახვილი კუთხიდან, მაგრამ შანსი მაინც იყო. ბოლო წუთზე დინამოელები გადაურჩნენ გაშვებულ გოლს. მერებაშვილი ბურთით უკან გადაცემა ჩისკო. კვარაცხელია და გაისმის გვანცელაძე სასტონის მარაც იმისმა უცხებელი, რომ პირველი ტაიმი დამთავრდა. დამთავრდა იგი ფრედ 1-1. შევისვენო და შემდეგ ნახოთ რა მოხდება. შეხვედრის მეორე ნახევარში იმედი დავიტოვოთ, რომ მინიმუმ ასევე კარგი თამაში იქნება, ასეთივე კარგი თამაში იქნება შესვენების შემდეგაც. Thank you.